მოგესალმებით სულ ყველას. მე გახლავართ ასო სროშია, პროკრედიტ ბანკის გენერალური დირექტორი. დღეს გვაქვს პრეზენტაცია ჩვენი ახალი კონცეფციისა, ჩემი საბანკო სივრცე. ნათია ბერია უფრო მეტ დეტალებს და პრაქტიკულ დემონსტრაციას მოგაწოდებთ. უნივერსალური ბანკომატი განთავსებული არის ჩვენ თვითმომსახურების ზონებში. დღესდღეობით 10-მდე ფილიალი უკვე აღჭურვილი არის განახლებული თვითმომსახურების ზონით, თუმცა ყოველდღიურად და აქტიურად ხდება თვითმომსახურების ზონების განახლება, აპარატების დამატება და ჩვენ ვგეგმავთ, რომ წლის ბოლომდე აბსოლუტურად.